მიდველები, თქვენ ხართ ადამიანები, დიახ, თქვენ ხართ ადამიანები, რომელსაც ხოლოდ ბიძინა ივანიშვილი რას გეტყვით, როგორ შეგაფასებთ, ეგ გაინტერესებთ. თქვენ ხართ გამყიდველები ქვეყნის და მხოლოდ ის გაინტერესებთ, რომ აქედა რო წახვალთ თქვენმა პატრონმა, ადამიანმა, რომელსაც ხოლოდ საკუთარი ფული და ფინანსური რესურსი ადარდებს, ამ ადამიანმა შეგაქოთ, იმიტომ რომ მეტი სინდისი, მეტი მორალი გარდა იმისა, რომ ფული იშოვოთ. ბიძინა ივანიშვილის მონები იყოთ, უბრალოდ არ გაგაჩნიათ, არც გექნებათ არასდროს, იმიტომ რომ თქვენ ნებისმიერი სტიგმა, დაღმა, დამღა უკვე დაგაკისრათ საქართველოს საზოგადოებამ. და ყველაზე უფრო დიდი სანქცია, რაც დაეკისრა თვითონ თქვენთაგანს, ეს არის ის, რომ სამშობლოს გამყიდველები დაგერქმევათ. სამშობლოს გამყიდველები და ამ დამღას და ამ სტიგმას ვერასოდეს ვერ ჩამოიცილებთ. სხვათა შორის ძალიან ხშირად, ძალიან ბევრჯერ აქ ის არაფერი არ აინტერესებს გარდა იმისა, რომ რაღაც არაფერი არ გაინტერესებს გარდა იმისა, რომ გაჩონდი ხმა ჩაიწყვიტე, მოღალატე, მოღალატე, ხმა ჩაიწყვიტე, თქო რო გელაპარაკები. ამიტომ ნებისმიერი თქვენთაგანი, როდესაც აქედან გავა რობოკოპების საშუალებით, ნებისმიერი თქვენთაგანი, რომელიც სახლში მივა და შემდეგ წყნარად საკუთარ შვილებს ეტყვის, რომ მე დღეს ჩემი ქვეყანა გავყიდე, აი ეს დღე დაიმახსოვრეთ. ეს დღე დაიმახსოვრეთ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი გარდა იმისა, რომ მთელი ცხოვრება ამ სტიგმით იაროთ, უბრალოდ არ გექნება. სხვა გამოსავალი, ბიძინა ივანიშვილი დაიმალება, ბიძინა ივანიშვილი წავა, თავს უშველის, თქვენ რა გეშველებათ, მონებო, რომ ასე იქნებით მთელი ცხოვრება, სამშაბლოს გამყიდველები გერქმევათ. მთელი ცხოვრება ადამიანს აქვს ერთი მისია და ეს მისია აკისრია. ეს არის მისია, რომ საკუთარ სამშობლოს არ უღალატოს. მე არ მაწუხებს ამათი ღრიალი, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგად იცის ამან და იმიტომ ღრიალებს. ძალიან კარგად იცის, რომ ქუჩაში ვერ გავა. ძალიან კარგად იცის, რომ საკუთარი ახალგაზრდებისგან სანქცია დაეკისრა, მაგრამ მე მინდა ერთი რამე ვთქვა. ნებისმიერ შემთხვევაში იმ ადამიანებს მოუწოდო და უთხრა, რომელსაც გონიათ, რომ დღეს ეს 84 თუ არ ვიცი რამდენია მოღალატე ვეტოს დაძლევს და შემდეგ რა იქნება. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში პროტესტმა, რომელიც არის რუსთაველის მოედანზე, საოცრად გაგვაძლიერა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ აღმოვაჩინეთ ახალი საქართველო, ახალი თაობა, რომელსაც არც ამათი ღრიალის, არც რობოკოპების, არც ვიღაც ზონდერების, არც ვიღაც უზრდელების, არც ვიღაც სამშობლოს გამყიდველების, არც ვიღაც ბიძინა ივანიშვილის არეშინია. ჩვენ აღმოვაჩინეთ ადამიანები, ჩვენი შვილების ხელა თაობა, რომლებიც გარეთ დგანა და მათი საკუთარი უსაფრთხოების და ჯანმრთელობის ფაცად იცავენ ჩვენს ქვეყანას. ბატონო მაკა, სასტუმროების სურათებს რო ათვალიერებდით კომპიუტერში, რომ სადღაც წახვიდეთ დელეგაციაში, თქვენ ხვალიდან გექნებათ ჯოჯოხეთი ამ ქვეყანაში და თქვენ ჯოჯოხეთს ერქმევა სამშობლოს გამყიდველები. ეს იქნება თქვენი ჯოჯოხეთი. და ეხა კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი, სანქციებზე რო ლაპარაკობთ, რომ ჩვენ სანქციების არ გვეშინიაო. სხვათა შორის ორჯონიკიძეც ესე წერდა სტალინს, რომ რა მოხდა, დავიპყრობთ თბილისს და მერე არაფრის არ გვეშინია. მე გეტყვით, რა იქნება სანქციები. სანქციები არ არის მხოლოდ სავიზო რეჟიმი, სანქციები არის ფინანსური სანქციები, რომელიც დაეკისრება ყველა იმ ადამიანს, რომელსაც დოლარში აქვს ანგარიშები და აი პარიზში, მადრიდში, ბარსელონაში რო გაქვს სახლები და დიდებულად რომ ცხოვრობ და მე სასტუმროების სურათებს ათვალიერებ, ეს ვეღარ გექნება. თქვენი შვილები დიდ ბრიტანეთში, გერმანიაში, ბრიუსელში რო ცხოვრობენ და სწავლობენ, ესენი ძადა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვეღარ იქნება ესე ძალიან მალე. მაგრამ ყველაზე დიდი სანქცია თქვენ დაგადოთ ქართველმა ხალხმა. ქართველმა ხალხმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კი არა, ქართველმა ხალხმა დაგადოთ ეს სანქცია. ქუჩაში რომ ვერ გაივლით, ქუჩაში რომ ვერ გაივლით მარტო, ვერასდროს, თქვენგან გასხვავებით, ხალხში რომ ვერ გაივლით, ვერასდროს, ეს ხართ თქვენ, შეტროლო გაჩუმდი, ეს ხართ თქვენ, გამყიდველები, ეროვნული ღალატის, ეროვნული სირცხვილის წარმომადგენლები. ამიტომ მე მინდა ეხა მივმართოთ ვიცოლ ადამიანს
რომელიც არის ელოდება ტელევიზიით და უყურებს ამ ძალიან ძიმე მოვლენებს. მეგობრებო, ჩვენ ვართ ძლიერები, ისე როგორც არასდროს. არ არსებობს, მეგობრებო, რომ ამ ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილს კონდეს მომავალი. გამორიცხულია, რომ ამ ქვეყანაში ადამიანები, ვისაც ეხლა გონია, რომ რობოკოპების საშუალებით ყველაფერს გააკეთებენ, იკადრებენ, ცემენ, ხელებს გადაგვიგრეხენ, მერე დაგვიჭერენ. ამ ქვეყანაში ამ ადამიანებს მომავალი არ აქვთ. ნებისმიერ შემთხვევაში ივანიშვილი დაამთავრებს სამარცხვინოდ. ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ მეწოდებით, იმიტომ რომ ასეთი არათავისუფალი ადამიანები ხართ. რუსი ოლიგარქის სამსახურში ჩამდგარი ქართველები ხართ, რაც რეალურად არის ყველაზე უფრო დიდი სირცხვილი. ამიტომ ძვირფასოთ არამემამულეებო, მეგობრებო, მოგზანდით საღამოს 5 საათზე საქართველოს პარლამენტთან, რომ ერთად უთხრათ ყველას, რომ ჩვენ ბევრნი ვართ. ესენი არიან ცოტა, მათი ბოტები, ტროლები, სამხარაძეები და კიდე მილიონი უზრდელი. რობოკოპი ვერ შეაჩერებს ამ ქვეყნის განვითარებას და მომავალს. გაუმარჯოს დამოუკიდებელ სუვერენულ საქართველოს, გაუმარჯოს ჩვენ ხალხს, გაუმარჯოს ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო დიდი სირცხვილი თქვენ ხართ და რამოდენიმე საათში ნახავთ. მადლობა.